ამჯერად ჩვენი სიუჟეტი ბათუმის წმინდა მატათა მოციქულის სახელობის გიმნაზიას გადაცნობთ. საქართველოს ავტოკეფალიური მართლმადიდებლური ეკლესიის ილია მეორისა და ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი დიმიტრის ინიციატივით 2004 წელს დაარსდა. ამ სივრცემ არაერთი წარმატებული პიროვნება გაზარდა. დღემდე მათი მიზანი აქტუალურად მოაზროვნე, ცოდნაზე ორიენტირებული და პასუხისმგებლობით აღსავსე ადამიანების აღზრდა. ნახოთ სიუჟეტი. ნახოთ. Tu ragaz capucă bulie, poate bodiș mo condă rugăsă să mă sahteli, ac mă vila pare că evit, ac ta vala gădi textă, vei ac ta mi-i bodiș mo sahteli. Am băgat asta în sumă, mesad în obdime, ac mă vila condă, ac zi, ce dat, pirul meu unde mi-e mesad în mereșe la bodiș, fosim mesad în mereșe, pirul meu, da. Rod să ce am o dură, homi, ac rod să vahe, ca ce am o sos, ar să vă sru, i se iau ide spagandru, e ce mi-e tafi, ar una hodaș, aș eu mă tu, ac vințeu, sau mi-e mesad în osta. Că sunt mă văd, ucă, dar am făcut sus cu Adamiane, da. Sus cu Bauși, i se vigiu în maghidea asta, i se ისე მესადინეოს როგორც ჩვენ ვაშას მსგავსად წმინდა მატათა მოციქულის სახელობის გიმნაზია პანსიონმა არაერთი ბავშვი აღზარდა. მე რო უცხო ადამიანი ვიყო და რომ ესმოდეს აი ვიღაც რო სწავლობს გიმნაზია პანსიონში, ცოტა შეიძლება მეუცნაუროს რა და რატომღაც შეიძლება ჩავთავარო, რაღაც შეიძლება ისე არ იყოს როგორც ჩანსაღაც უნდა ხდებოდეს. Tumza, ce-mi scorba și magal, dar vor mohta rico, izrat, mohta. Ce-mi scorba, vreau după urtul la țara Marteva, dar mi-ar ține volul la vidre, că am delicem în gumare. Beu nahe, universitate și romlevit, e hva salo, ne ragat sacet. Beu cu gaulele în condă, ce-mi lor, imi se zambex, da, hva rebega mi se da. Universitate și eu gaulisani, e hva delicem beugle, beu recuște nertatort, paus, ertișvili, lola, Gimnazia pansionში შეძენილი ცოდნა ცხოვრების უფრო წარმატებულად წარმართვაში დაიხმარა. ლაშა ხუციშვილი ყველა მნიშვნელოვან გამოცდილებას სწორედ ამ სკოლას უმადლის. უნივერსიტეტში არქიტექტურის ფაკულტეტზე ჩააბარა. Ერთ-ერთი პირველი სამსახურის სამოქალაქო თვითმფრინავების ტექნიკური მომსახურების კომპანია Airplane Technics-ი იყო. Მუშაობის პერიოდში სპეციალიზირებული ტრენინგებიც გაიარა, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ. მის წინსვლაში დიდი წვლილი იმ დროისათვის მისთვის სრულიად უცხო ადამიანმა შეიტანა. ქართველი ბიზნესმენი ლაშას გულშემატკივრობას დღემდე აგრძელებს. Baton Tamas Mohishul Megavitsan, Ortas Tothmet Els, Ukul Amtaro, Dimeda Babarev, Dimeda Universitetchi, Tazustat Magdab Huzgavitsan, Magrus Baustakshi, o sakmo seriozul infrastructurul problema, Romiș se sakeba Skaigo, Amadamien Bada, ai omukles vadaș, am din metoși, ca dați cu tăie sakethi, ta afina sa tuiton VS proiecti, da, Zalian Didi, problema mă ugură copiti. Gimnazia pansioni 2004 წელს დაარსდა. Სკოლამ აკრედიტაცია გაიარა და დღეს ის გიმნაზიის სტატუსით მუშაობს. რეგიონებიდან ჩამოსული ბავშვებისთვის ფუნქციონირებს პანსიონატიც. Გარდა სასკოლო პროგრამისა, აქ ჩარიცხულ მოსწავლეებს შესაძლებლობა აქვთ დაეუფლონ მათთვის საინტერესო პროფესიას. 21-მდე სტუდიაში ისწავლება მინანქრის, კერვის, თექის ძერწვის, აკადემიური ხატვისა და ხელოვნების სხვა დარგები. 11 წელია აქ ვცხოვრობ, ამ დიდი ოჯახის წევრი ვარ. Რაღაც რაღაცები ერთმანეთისგან განსხვავდება, ანუ ყოველი დღე ერთნაირი არ არის. Პატარ-პატარა ნიუანსები შეიძლება, თუმცა ამ ნიუანსებსაც რაღაც დიდი მნიშვნელობა შეგვიძლია მივანიჭოთ. Გარდა საგანმანათლებლო კუთხით, სხვადასხვა სახელოვნებო საქმიანობასაც ვეწევი. ეს არის ფინანქრის მხარე. Da, სხვადასხვა ნამუშევრებს ვქნი, რომელსაც ისევ შემდეგ ჩემთვის და ჩემი განვითარებისთვის ვიყენებ. ჩვენი დაწესებულების პრიორიტეტი და მიზანი ეს არის, რომ აღზარდოს აქტუალურად მოაზროვნე, ცოდნაზე ორიენტირებული ახალგაზრდები და შეძლებენ თავიანთი გზის პოვნას
Dacă se vrea să te vrei, se are erti didio, jahi, se dă situa de siguarulia, da mi-o picropram, am și udite si roli, iuțuis, ciuens mitropolit meu pesta, e huandel ciuens dedas, dedas sidonias. Am studiat și muzica ze șecoare buli baușobi gribebian. Gimnazias, tavisi bendit schaus, rats mostaule bis rocorts muzica urgan mitarebas, a se vedea de bit ganz obasut schops hels. Am șenobis kedlepșic i baușobi oval dres siquarulit, da oțnebebis achtenisimetitatarebet.